გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. სოფლელები აუზზე. ო! ხოზაზა! რა შობი და ფერხა? ბიჭო, რა ვიცი, ძველი არის კლიენტები? ა? მეც მასე ბიჭო, ახლა სანამ სეზონი გახურდება, ხომ ისე მასე იქნება რა, მე ჩამეიყრებიან დედლები რო ის. ბიჭო, არა ძმა, არა ძმა, მოდი ან სეირობე შიგნით არავინ არ შემოდის რა. ო, სა პულით უარ გაგ რა გასეირნებ და ჯეკის ახში და შენა დასმაწვალე. არა, ბათუმელთა ხომ ისე არის შაი, შარია ძმა, რა გინდა. ყველას იცნობს, ო. მეიცა? ბიჭო, მეიცა, ზაზა, გადმოგირეკავ ისა, ფანცქვალები მოდიან, ბიჭო, ნახე რა. კაი, იდი ნახე ხა, დავაი, დავაი. და რა მიყვარს ეს ბათუმური ლაქშერული ცხოვრება? ამისთვის ხარ დაბადილი, ციაკოპიპი, ამისთვის. ეს არის შენი არა ბიჭო, საბა ახლა. დედა, გიჟდები, ქალო ბათუმზე ისე მიყვარს, გადარეული ვარ, კაი ზაგარი, კაი ზღვა, კაი პლიაჟი და კაი სიმპათიური ბიჭები კიდე. ახა თქვა. ვაიმე, ქალო ბათუმი მართლა რა ლამაზი ყოფილა რა, აი კას ფსაც ვერ შევადრი. რა კასკი ქალო შენ რა ბროტია ლო სატკასტი და სატბათუმი რა სიძახი ეხლა ქალო იქნებ ვიღაცას ეს ბათუმური გიჟური დასვენება არ უყვარს ვისაც შვიდი დასვენება უყვარს გენაცვალე კასპში მიდის აბა გახედე კასპი ჰოლიდეინი გადაძეძგილი არის იმეებითი ტურისტებითი რა კასპი ჰოლიდეინი საერთოდ აღარ აფერს ვამბობ იმაზე რა ქვია ცემენტის ქარხნის პეიზაჟებზე ეხლა არა მალაპარაკოთ გამარჯობა ციცაებო რაც ხარ მეცნობი თქვენ სადაურები ხართ მე ზესტაფონიდანი კერძოდ ფოთი აჰა მე სამეგრელოდან კერძოდ ფოთი შენ? მე გენაცვალე ქართლიდანა ვარ, აი მეტეხში წყარო რო არის, როგორც კი აუხვევ. კი ბიჭ ჩასასვლელი, კაი ციცივი წყარო რო მოდის, აი მაქედანა ვარ, რა დიდა ქალო. ესე იგი, ზესტაფონელი, კასპელი, მეგრელი და მე აჭარელი. აუ, ახლა ის კონტული დამთავრებული, უბრალოდ გადაგიყვანდი და იმენა ანეკდოტია და. აი, შენი მეგრელი. რა თქმა უნდა. კაი არის როგორი. ვიფტი გრამეს? მე ამერიკელიგე ვარ, გამეცილა. გოგო, ესამ. რა ვიცი, მე იფიქრეთ ახლა რა, რამე სასმელი გინდა, ალერსი გინდა, ხელისფათური გინდა, აქ ვარ, აქ ვიქნები. აქ ვიქნები თუ რამე შემატყობ. დედა, იცი რა მინდა გოგოები? ბიჭო. დედა, იმას დავლევდი გოგო, რა ქვია, დედა, ელარჯი სახელი რო დაგავიწყდება, დედა, რა ქვია? გოგო, ქალო, რა ვინე? ცივის დროს რო ილევა. დედა, რა ქვია? ფერადი როა, როასია. ფოთლები? არა, გოგო, დედა, რა ქვია? იმას ამბობ, გოგო, ილევენ. კოქტეილი? ო, გოგო, კოქტეილი. ის ოფიციანტი. ნუ ყვირი ხარ, გოგო, ესმის. შორს არის, მერავი ზღვის ხმა არის ახა. აჯარელი პრინცი, ზაფხულში მილიონერი, ზამთარში ტაქსისტი, შეზლონგების მეფე და დღიურად ბინების გაქირავების ღმერთი. ასლან მახაჭაძე გისმენთ. ლაპარაკი ხო. ამე ხო არ მოგიფიქრებიათ? სასმელი. სასმელი. მე იცი რას დავლევდი ახლა დიდი სიამოვნებით. ის რა ქვია, ცეცხლიდან ავთი. გააქვთ. და იქო რატომ უხეშობ ახლა მე გითხარი რამეს ხო არ დალევ ხო არ ჩახეთქავდი მეთქი ხომ არ მithქვამს ახლა? რა შუაში არის კაცო უხეშობა ცეცხლიდან ავთი ის რო არის კაცო ჭიქაში რო ასხამე რაცხა სითხეს რო ასხავე ვერ ცეცხლი რო უნდა წაუკიდა ცეცხლიდან ავთი არფია აა შტროხი გინდა? შტროხია თუ რაცხა ჯანდაბა არის რა ვიცი მაგა ჩვენ მაგა ცეცხლიდან ავს უძახი ზესტაფონში ხო ოჩი კერძო არა შტროხი ქვია გოგო რა თუნდა ხელასახელი შეა ისე რაღი თუ ჯანდაბა არის რა, რა ხდება? ამე ვერაფერი ხო? მეპრანჯება. თქვენ ამიოკომანა არ გითამაშიათ ხო? არა. კაი, აქ ვიქნები და მოგიწევი. უფ, დედა, კაი მივწვი, ახლა ცოტა სახეზე მივიღო რა, რუდი. დედა, ამას ახლა იცი რა სუზამდი? ხო არ გეიგონებს? მიდი თქვიათ რა. ამევიდობდი ღლიაში და დევიკლავდი მკლავზე. რათა ქალო მშვენიერი ბიჭი არის, რატო დაიკლავდი იცოცხლოს რა ვქნა. გოგო, კი არ ყлау, მართლა გამოთქმა არის მაგნაირი, რომ დევი მომეგეწანება ბიჭი, დევიკლავდი მკლავზე, ანუ სექსი ვიგულის, მაგეიგე. სასმელზე ხوار დაუპატიჯო რა ვქნა. მე მეკითხები რა ქნა.
შენ კი არ გეკითხები, ქალო, მე რა ვქნა, მე თქი რა ვქნა. ე, კიდე მე მეკითხები რა ვქნაო და რატომ მეკითხები რა ვქნა? შენ ახალო რა გეკითხები რა ვქნა ეხლა? სპეციალურად მიკეთებ რომ გამაღიზიანო, თუ რატომ მეუბნე? რატომ მე გამაღიზიანო რა? გეკითხა, კიდე რა ვქნა? გავაჭრი ახლა ეს ვერ ვიცით. სოფლელი ესა. გოგოები ძალიან ბევრს ლაპარაკობთ, რა, აი მართლა ძალიან ბევრს ლაპარაკობთ, იმიტომ რომ ეს ბიჭი უეწველა ჩემი გახდება. მე მაქვს აქ ჩემი ჩუმად რაღაცა ხრიკები და მაიმუნობები, მე ვიცი ახლა რაღაც. კაი, ახლა რა ხრიკები გაქვს? კაი, ახლა მე. მიდი, მითხარ. ო, კაი გეტყვი. მიდი, ხო. მოკლედ. კუპანიკის შიგნიდან ვაფშე არაფერი არ მაქვს. ერა ვიეს, კარგად. კუპანიკის შიგნიდან ზოგადად არავის არაფერი არ გვაცვია. არა, გოგო, მე ვაფშე არაფერი. სულ უცე ვარ, გოგო, ვაფშე ტიტლიკანა ვარ. ვაფშე არაფერი. მაიკაცი გახდი იმა გოგო, კუბალიკი შეგვიდა. ისე ვარ წარმოდგენილი. აკლია. აფიციანტ. აუ, მოდი ერთი წუთი ჩემთან, მოდი გამოიქეთ ჩემთვიანი. ამ პალმაზე რაც ხასდე ვიხევ გოგოს და აბა ჯიშიანი ქართველების გამკეთებელი თქვენ გამეიძახეთ? აი, არ უნდა ეს ამდენი რაღაც ლაბჟალი რა. მომისმინე. ის ვინ არის აი სიმპათიური ბიჭი როა ბართან? ხო, ფოტკებს როიქნა. მაგი? აა, რას წარმოადგენს ბაბშე? ეს ჯიბე გაფხეგილი ვითომ სიმპათიური ბლანჟიანი ბიჭი? რა იცი შენ რო ჯიბე გაფხეკილია რატო? დაიგო, შენ არ მომისმინე ზღალმე ეთქობა, ა? მე ზამთარში ტაქსისტი ხომ ვარ? ხო და 100 მეტრის რადიუსში გძნობ ვის რამდენი ფული აქვს ჯიბეში. ასე მასწავლა. აი, ლაპარაკი. სხვადასხვა შენ რომ გუბანლიკში ფული გაქვს, მაგას არავის არ ვეტყვი, ახლა და ჩემთან დარჩება. მაგრამ ბუს გავხედავ ხა მაგარია. ვოი, მე გეიცი, არი კაი გიდა. შენ ვიმეში ყარი არა, არ გიცხა ეს ხუთი დიარი. ანუ ვერაფერს ვერ ხტებით. რა გიდა რა? ანუ საკმარისი არა ის რაღაც რა გინდა კაცო? მინი აქ ეხლა ამასაც გაიგა, გამაგებია. ანუ ამ დროს თქვენი კისერი ვერავინ ვერ წამეიდგინეთ, ხო? ამ რამე ძვირიან კოქტეილზე რო დაგპატიჟოთ, დალევთ. ისე დაგპატიჟეს რა უჭირს. ისე ჩვენ ძვირიანი კოქტეილები გვიყვარს. გვიყვარს, ხო? პრინციპში მაგის გულობიზა ვარ, ჩამასულა. მართლა? აი, რა დამთხვა. ხოდა მაშინ მე დაგპატიჟებ, მოგონთ თქვენგანაც რაღაცა უნდა მივიღო რა, მეც ჩემი ინტერესები მაქვს ახლა, ხომ ვიცი რა? ახლა სამიდან ერთი რო ლოგინში რომ შეგიყო, შეგითრიოთ და კაი, შევიჭირი მე. მაგრამ კეთილი ბიჭიკი არ ვარ ახლა. მე შენიჭირი მე ძამი, არ შუადღეს რა მიდა ლოგინში, ხო გადამივიდა ღვიძკი თავზე. რა ენა გაქვს? ანუ აუ დედა მართლა გაგიჟებ. კაი, გადი, აცი, გადი, ახლა დაიდე, გვეფარო. მოიტანოს კოქტეილი, კაცო, მუქთა იყოს, კუბო იყოს, მიდი შენ რა. რა სამარასიზამს. დედა, ეს ბიჭი მართლა ძალიან კარგი არის რა, ძალიან მომწონს. ახ, ეს ახლა ხელში ჩამაგდებინ ამას, რას უზამდი, იცი გოგოებო? აი, ეს ვაჭმევდი, აი, ეს ვასმევდი, სულ ელარჯები, დებჟალიები და ბოლოს მე კაი დიდო უნანასაც ვამღერებდი. მე რას უზამდი, იცი? აი, იმერულ ხაჭაპურს ხო ვაჭმევდი. მე ლავაცას ჩავაცეცხლებდი და მე ლოგინში ჩავახეთქებდი. დედა მეც იგივეს უზამდი. ხა, გაგა. კარგად ვახეთქებ თან ძალიან. თაკო. შენ არაფერს არ უზამდი? მე? ხო. რა ვიცი, ისე ჯიშს გამოვიკეთებდი, კი? მე. დედა არა მარტო, დედა რა ბეჭები აქვს, პროსტო უყურეთ ბეჭებზე, უყურეთ. ეს ვარჯიშობს, ეს უეჭები. გამარჯობა გოგოები. მე. კაი ბიჭო, აგედა, შენაირებს გამოვეკეცი მე ზუგდინიდან, უყურეთი ამას. აი, გიდა. მე უწიე და მე მაგუწიე. რა ხდება, ჩემო მეგობარ ვეთ? მეც ერთი წუთი გაჩვენ. მინერალი ხარ ბიჭო, შენ თემოდამია? შეიძლება გიიგე, თემოდაია, კილომ გამყიდა ვიცი. არა და ერთი თვე რეპეტიციაში თბილისში. კილომ კი არა ბიჭო, ნასკები რო გაცვია შლოპანძეზე, მაგას რა ყიდა? სიდაური ხარ, კერძოდ. მე თერჯოლიდან ვარ. უფ, თვამიწაწყალი ბიჭო, გეიგე? მე ისა, შენს თერჯოლელი ხარ? არა, მე ზესტაფონელი ვარ, კერძოდ ფუთიდან, მაგრამ ბიზაშვილები მყავს თერჯოლაში, ბარდობანში კერძოდ. ის რა ბარდაველიძეებს ბარდობანში? ბარდაველიძეებს რა ვარის, მაგრამ ბარდობანში ბარდაველიძეები და კლიაშვილები ერთი არიან ჩემთვის ყველა. ჰა, მე და შეიძლება ნათესავები არ გამოდგე და ახლა. ო, რავი, ყველა ნათესავი გამოდგა ჩემიდან. რა ვქნა ახლა, ვერ გევიგე, ვერ მივეკარე, ვერავი. წავალ იქეთ რუსის გოგოები არიან, მაგრამ მომაჩემ სამი წელი აქ იქეთ ნაცხოვრები, რაღაცა ისინიც გამოდგებიან უეჭველი.
Արուս դարչի Վաժիշվիլիս եմ։ Ուեն մե մախկատ կոգու ամանգելոզի վիտ բիչս, բագիս ուպնեմաս մոգցեմ կախվա, այս միչի արիս չեմի, մորջատա կատարդը, կասակերը Гадацемис партнёрия Coca-Cola.